მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. ტაროს ოთახის სტუმრებო და გამომწერებო. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს ოთახის არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგრჩეთ პირდაპირი ეთერი ან საჯარო გაშლები. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ქალბატონებზე, რომლებიც თავიანთი სამშობლოსგან არიან ძალიან შორს. ანუ თქვენ თვითონვე მიხვდებით, ჩვენ საუბარი გვექნება ემიგრანტ ქალებზე, მათ გრძნობებზე, მათ ფიქრებზე. ესე იგი, მე შევადგინე ასეთი სქემა და ამ სქემაზე იქნება განლაგებული ასეთი შეკითხვები: სიტუაცია, რომელშიც იმყოფებით; მეორე, რას მოიმოქმედებს ჩაფიქრებული მამაკაცი; მესამე, ფინანსური მდგომარეობა, სამუშაო; მეოთხე, საბუთი მნიშვნელოვანი ქაღალდის მიღება, რაც ძალიან ხშირად ხდება ხოლმე პრობლემა ემიგრანტებისთვის; მეხუთე, ანუ რაღაც საბუთის მოპოვება; მეხუთე, ოჯახი, შვილების დამოკიდებულება მათ მიმართ და მათი მონატრება; და მეუღლის გრძნობები და დამოკიდებულება და მისი მონატრების ხალი, ისა ხარისხი, მეუღლის მხრიდან მონატრების ხარისხი, გრძნობები და ფიქრები თქვენს მიმართ. ანუ რა დონით ენატრებით და მისი ფიქრები სად არის და სად ტრიალებს იმ დროს, როცა თქვენ ხართ მისგან ძალიან შორს, კილომეტრებით დაშორებული, როიტყვიან სხვა ქვეყანაში. მხოლოდ იმის გამო, რომ ოჯახს დაეხმაროთ. და ბოლო შეკითხვა: რას გირჩევთ ტარო კარგით? ნახოთ, რა ინფორმაციას ფლობს ტარო იმ დროს, როცა თქვენ ხართ მანდ, მუშაობთ ძალიან ძიმე სამუშაოზე. რას ფიქრობს, რა ინფორმაციას ფლობს ტარო? რა არიცით თქვენ და რა უნდა იცოდეთ და უშვათ, და რა იცის ტარო? პირველი შეკითხვა: სიტუაცია. როგორია სიტუაცია, რომელშიც თქვენ იმყოფებით ეხლა, ამჯერად? პირველი. მეორე: რას მოიმოქმედებს ჩაფიქრებული მამაკაცი? კი ბატონო. მესამე: ფინანსური მდგომარეობა, თქვენი ფინანსური მდგომარეობა და სამუშაო, ანუ როგორ წარიმართება თქვენი სამუშაო და შემოსავლები. მეოთხე: საბუთი მნიშვნელოვანი ქაღალდის მიღება, მეოთხე. მეხუთე: ოჯახი, შვილები და მეუღლე. კარგით. და ბოლოს მეექვსე: რას გირჩევთ ტარო? პირველი: სიტუაცია, რომელშიც თქვენ იმყოფებით. ტარო იშლება ერთადერთ ვარიანტად. ანუ ვისაც შეხვდება ეს ვიდეო, სავარაუდოდ მისთვის იქნება, მაგრამ თუ არ რეზონირდა და უშვათ ეს ვიდეო მასზე, ხომ? ესე იგი, ეს ვიდეო მისთვის არ არის. პირველი საკითხი: სიტუაცია, რომელშიც თქვენ იმყოფებით. თქვენ იმყოფებით ძალიან, როიტყვიან, კმაყოფილი ემოციების დონეზე, როიტყვიან, თქვენ კმაყოფილი ხართ, დაიმედებული ხართ, რომ თქვენი ოჯახი არის კარგად, მყუდროდ თქვენს ხელში და ასე შემდეგ. მოდი დაბავ ნახოთ, აქვე შევეკითხოთ, აბა, რამდენად, ერთი წამით. რამდენად გამართლებულია
თქვენი ეს განწყობა, ანუ რამდენად შეესაბამება ეს თქვენი განწყობა რეალობას? აბა ვნახოთ, რამდენად შეესაბამება ეს თქვენი განწყობა რეალობას. აბა ვნახოთ. რამდენად შეესაბამება. Კი, სასიამოვნო საუბრები გაქვთ თქვენს ოჯახთან. მაგრამ ნახეთ, რაღაც მამაკაცის მხრიდან ცოტა ესეთი ინფორმაცია ჩანს, რომ ან წასულია თქვენი ცხოვრებიდან, ან უნდა წავიდეს. გესმით? თქვენ და თქვენი შვილები ჩანხართ. თქვენ და თქვენი შვილები. კარგით, მეორე ვნახოთ, აბა რას მოიმოქმედებს ჩაფიქრებული მამაკაცი, რომელიც ამჯერად არის თქვენს ცხოვრებაში. რას მოიმოქმედებს? ძალიან კარგად გიდგათ ეს მამაკაცი თქვენ ფინანსურად, გვერდში მდგომი, აი როგორ სულიერი მეგობარი თქვენი, გესმით? ძალიან კარგად, აი ბედნიერად გრძნობთ მასთან თავს. და გაკავშირებთ მასთან რაღაცა ფინანსური ინტერესებიც. ურთიერთ, თითქოს ერთმანეთს ეხმარებით, რაღაც აი ესეთი სიტუაცია ჩანს. მესამე, ფინანსური მდგომარეობა და სამუშაო. ფინანსური მდგომარეობა. ეხლა ნახეთ რა ხდება. ფინანსური მდგომარეობა არის ასეთი, რომ რაღაცა იწება, რაღაც ახალი იწება თქვენს ცხოვრებაში. როიტყვიან, აი რაღაცა გარდატეხა ხდება თქვენ ცხოვრებაში, შემოკარგვა რაღაც ფინანსური თვალსაზრისით, რაღაცა სამუშაოს იცვლით თუ აი რაღაც მდგომარეობას იცვლით სამუშაოსთან დაკავშირებით. მეოთხე, საბუთი მნიშვნელოვანი ქაღალდის მიღება. აბა ვნახოთ, საბუთი მნიშვნელოვანი ქაღალდის მიღება. ეხლა ვინც ამ ვარიანტს უყურებს, თუ თქვენ გაქვთ მართლა საბუთის მიღების პრობლემა, ეს პრობლემა როიტყვენ დღეს მართლაც დღის წესრიგში დგას, თქვენი პირველი საფიქრალია. და ისეთ, არ ვიცი მე მიიღეთ თუ არა, რაღაც არა თქვენთვის სასიამოვნო ინფორმაცია. აბა ვნახოთ, რა ინფორმაცია ჩანს ბოლო ამ საბუთის მიღებასთან დაკავშირებით. აი მაგალითად უახლოესი 6 თვის განმავლობაში. 6 თვის განმავლობაში ჩანს საბუთის მიღება, ჩემოკარგო და თქვენი კმაყოფილება. და როიტყვენ გამარჯვებული ხართ აი ამ საკითხში. შემდეგ მეხუთე, ოჯახი, შვილების დამოკიდებულება და მონატრება. ოჯახში რა ხდება, ჩემოკარგო? რაღაც ოჯახში ეს ოჯახიდან არ მოდის კარგი ინფორმაცია. აბა ვნახოთ, შვილების დამოკიდებულება თქვენს მიმართ და მონატრების ხარისხი მათი. შვილების დამოკიდებულება არის ძალიან კარგი, ჩემოკარგოთ. აბა მეუღლის დამოკიდებულება, აი რა გითხრათ, რითი გაგახაროთ, ჩემოკარგო? ნახეთ, მეუღლის დამოკიდებულება მაინც და მაინც, როგორ გითხრათ, ეხლა ნოენდობით თქო, როცა თქვენ მანდხართ, ხო? მაგრამ ეხლა რანაირად უნდა გააკონტროლოთ ეხლა მამაკაცი, რომელიც არის ცოლის გარეშე, ასე ვთქვათ. ყოველ შემთხვევაში, რომ ვთქვა, რომ ამ ეტაპზე ეს მამაკაცი სხვისკენ არ იყურება, არ ვიქნები მართალი ამ ინფორმაციის მიხედვით. ხო, მეუღლის გრძნობები და მონატრება. აბა თქვენს მიმართ, აბა ვნახოთ, მეუღლის გრძნობები და მონატრება თქვენს მიმართ. ვნახოთ, აბა. მეუღლის გრძნობები და მონატრება. აი ჩემოკარგო, როიტყვიან ლოდინი და განაწყვენებული ცხოვრებაზე, რომ ეს გრძნობა მას არ გააჩნია, როიტყვიან გაბრაზებული ნაწყენი თუ რაღაც ამდაგვარი. ყოველ შემთხვევაში არ არის კმაყოფილი გრძნობების
და პირადი ცხოვრებით. არ არის კმაყოფილი ეს ადამიანი. Да, рандомно тенатребит, аба внахот. Рандомно тенатребит. Ну, ам картидан, ам картидан принципში ჩანს ამ კაცის უკმაყოფილება. А თქვენს მიმართ, რომ ის მარტო გრძნობს ძალიან თავს, ძალიან მარტო. თქვენგან მიტოვებული რაღაცნაირად, აი ასე. А კი ბატონო, გრძნობს თქვენგან შორიდან ყურადღებას, მაგრამ ეს მას არ აკმაყოფილებს. ხო, ასე იგი და აქ კიდევ მინდა მე დავამატო ესეთი რაღაცა. რომ რას უნდა ელოდოთ უახლოვეს მომავალში დაუშვათ. აი, უახლოვესი 6 თვის განმავლობაში პრობლემა იქნება თუ რა იქნება, აი, რა მოვლენას უნდა ელოდებოდეთ? ელოდოთ რა მოვლენა იქნება ის თქვენ ცხოვრებაში? თქვენ ცხოვრებაში შემოკარგო, აი მთლიანობაში ეს კარტი არის ძალიან სასურველი და ძალიან კარგი, იცით? თქვენ გელოდებათ, რომ თქვენ აი გამარჯვება, კმაყოფილება, კმაყოფილი ხართ თქვენი დღევანდელი დღით, დღევანდელი ყოფით, კმაყოფილი ხართ. ერთადერთი, აი სანერვიულო გაქვთ აი ეს საბუთი და ამასაც აიღებთ. გარდა ამისა, ფინანსებში გამოგიჩნდათ თქვენ ახალი ცვლილება, რაღაცა ცვლილება, არ ვიცი, სამუშაოს შეცვლა გიჩანთ თუ რა არის. ყოველ შემთხვევაში ცვლილება გიჩანთ და აქაც კმაყოფილება ჩანს. აბა რას გირჩევთ ტარო? რას გირჩევთ ტარო? აი ნახეთ ტარო რას გირჩევთ. ეხლა აქ ჩანს ემოციები, ემოციური სიტუაცია და იცით, ამ ემოციურ სიტუაციას ცოტა ფრთხილად უნდა მოექცეთ. რაღაცა სიტუაცია გელით, ან შეიძლება ეხლა იყოთ რაღაცა სიტუაციაში. აბა რისი თქმა უნდა ამ კარტს როგორ უნდა მოექცეთ თქვენ? თქვენი ადგილი მაინტერესებს ამ ემოციურ სიტუაციაში. ოი, რაღაცა მამაკაცის მხრიდან ძალიან ისეთი სიმკაცრე ჩანს შემოკარგო. და ეს თქვენი ემოციური გარღვევა და თქვენი ნერვიულობა სწორედ ამ მამაკაცთან არის დამოკიდებული, ამ მამაკაცზე არის დამოკიდებული. პრინციპში აი აქ გამოჩნდა მამაკაცი, ერთი მამაკაცი, რომელთანაც ჩაფიქრებული მამაკაცი, რომელთანაც კარგი ურთიერთობა გიჩანთ. მაგრამ აი ეს მამაკაცი, ეს მეორე ვინ არის? ვითომ მეუღლე შეიძლება იყოს? მეუღლე? მოკლედ აი ამ მამაკაცისგან რაღაცა ძალიან ისეთი სუსხი და რისხვა მოდის. რისხვა, რაც თქვენს ემოციებზე ძალიან უარყოფითად მოქმედებს. აი ესეთი იყო ერთი ვარიანტი ემიგრანტი ქალებისთვის, რომლებიც არიან შორ თავიანთი ოჯახებიდან მოშორებული. კარგით შემოკარგებო, ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ, რომ მიყურეთ და მისმინეთ. და კომენტარეთ ვიდეო. ხო, აი ამ გაშლიდან შემიძლია ამოვიღო ესეთი იღბლიანი კარტები. ძალიან ისეთი ძლიერი ინფორმაციის მატარებელი კარტები. აი მაგალითად ეს არის როიტყვენ სიტუაციის და ადამიანი ადამიანების მორჯულება თქვენ შკუაზე, რომ წამოიყვანოთ აი ესეთი და თქვენ ხართ გაძლიერებული. და ესეც, როცა თქვენ ხართ კმაყოფილი იმ სიტუაციის, რა სიტუაციაშიც იმყოფებით. და აგრეთვე ეს ჩაფიქრებულ მამაკაცთან, აი ესეთი ძალიან ჰარმონიული და ძალიან ურთიერთგაგების, აი ესეთი კმაყოფილი ინფორმაცია, კმაყოფილების მომკვრელი, აი რო იტყვიან ფინანსურ დონეზე, ფიზიკურ დონეზე, სულიერების დონეზე, აი ასეთი არგანი ამოვიდა. შეინახეთ ეს ინფორმაციები, გადაუღეთ ამას ფოტო. აი ამასაც. და ასეთ შემოკარგო, რომ ეს დაგეხმაროთ, ეს არის ძლიერი ქალის ინფორმაციული კარტი, რომელიც სიტუაციებს თავის ჯგუაზე და თავის არამარტო სიტუაციებს, ძალიან ჯიუტ და დაუმორჩილებ ადამიანებს თავის ჯგუაზე ატარებს. აი ესეთია. ხო. გისურვებთ შემოკარგებო, შემოკარგო ემიგრანტო ქალებო, ძალიან დიდ პატივს გცემთ თქვენ, ძალიან დიდ პატივს, რომ მეტი რომ არ შეიძლება.
რომ თქვენ თავი გაქვთ თქვენ გადადებული თქვენი ოჯახისთვის, თქვენი საყვარელი ადამიანებისთვის და თქვენ იმსახურებთ ყველაფერს კარგს. და ასეთნაირად გისურვებთ თქვენ წარმატებებს, ჯანმრთელობას და ენერგიას, რომ დაძლიოთ აი ეს თქვენს თავზე აღებული აი ეს ტვირთი მშვიდობიანად. ქონოდეთ ჯანმრთელობა, ენერგია, მხნეობა და ხალისი. დააკომენტარეთ ვიდეო, ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს ოთახის არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგრჩეთ ჩემს მიერ ატვირთული ვიდეოები ან პირდაპირი ჩართვები. მადლობთ, რომ მიყურებთ. ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.